მე ვნახე როგორ გახდა ყველა ჩემი საყვარელი ადამიანის სიკვდილი მშრალი სტატისტიკა. თუ კი ღმერთი სადმე არსებობს, იგი ძალიან უნდა შემეხვეწოს, რომ მას ის ყველაფერი ვაპატიო, რაც საკუთარი თვალით ვნახე და თავად გამოვცა. ეს სიტყვები იმ ადგილის გადარჩენილებს ეკუთვნით, სადაც დღეს მინდა წაგიყვანოთ. აუშვიცის საკონცენტრაციო ბანაკის. აუშვიცი ჯოჯოხეთია დედამიწაზე. იქ 1940-1945 წლებში ნაცისტებმა 1,1 მილიონი ადამიანი მოკლეს. საშუალოდ 4 ადამიანი 10 წუთში. ერთხელ მერსედესის ქარხანაში მომიწია, მისვლა და არამაც ყველაზე მეტად მომხიბლა იქ იყო წარმოუდგენელი სიზუსტით, დაგეგმილ აღსრულებული სამუშაო პროცესი. ზუსტად იგივე, ზუსტად ანალოგიური გერმანული დისციპლინა და ენით აღუწერელი პედანტიზმი მუშაობდა აუშვიცში. ეს გერმანული კონცერნი შემთხვევით არ მიხსენებია, სწორედ მერსედესი იყო ჩართული აუშვიცის კონცეფციის ჩამოყალიბებაში. სანაცვლოდ ნაცისტები მათ ებრაელ ტყვეებსა და სამხედრო ტუსაღებს აწვდიდნენ უფასო მუშახელის სახით. გამოიწერეთ არხი. მოიწონეთ, დააკომენტარეთ ვიდეო და დაეხმარეთ YouTube ალგორითმს, იმიტომ რომ მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ჯერ არ იცით, მაგრამ უკვე გაინტერესებთ. სურვილი მაქვს, რაც შეიძლება ზუსტად აგიღწეროთ ის ყოველდღიურობა, რომელიც მსოფლიოს ყველაზე დიდ სასაკლაოს მკვიდრებს ჰქონდათ. თავდაპირველად აუშვიცი პოლიტიკური პატიმრებისთვის განკუთვნილი ბანაკი უნდა ყოფილიყო. SS-ის ხელმძღვანელობამ ბანაკისთვის პოლონური ქალაქი ოშვენციმი თავისი ხელსაყრელი სარკინიგზო მდებარეობის გამო შეარჩია. ევროპის ოკუპირებული ქვეყნებიდან პატიმრების ტრანსპორტირება აქ მარტივი იყო. აუშვიცი ერთი ოფიციალურად 1940 წლის მაისში ჰაინრიხ ჰიმლერის ბრძანებით გაიხსნა. 1941 წელს კი გრიფით საიდუმლო დოკუმენტის საფუძველზე ნაცისტებმა ბანაკის გაფართოვება დაიწყეს. მიზანი ერთი იყო: ებრაელების სრული განადგურება. ყველაფერი აქ, რკინიგზის სადგურში იწყებოდა. აუშვიცისკენ ტყვეები სატრანსპორტო ვაგონების მეშვეობით ჩამოყავდათ. თითო ვაგონში საშუალოდ 100 ადამიანი იყო განთავსებული. არანაირი საჭმელი, სასმელი, საფირფარეშო და შესაბამისად ლამის ნახევარი ტყვეებისა გზაშივე იხოცებოდა. სადგურში მათ აუშვიცის კომისარი და მთავარი ექიმი ჯოზეფ მენგელე ელოდებოდა. მისი საქმე გადამწყვეტი იყო საკონცენტრაციო ბანაკისთვის. მას უნდა გადაეწყვიტა, ვინ დარჩებოდა სამუშაო და ვინ წავიდოდა ბრჭყალებში შხაპის მისაღებად. შხაპის მიღებაზე ოდნავ მოგვიანებით დაგელაპარაკებით, მანამდე გიგეთქვით იმას, რომ შერჩევის კრიტერიუმები უკაცრესი იყო. პრინსტონის უნივერსიტეტის კვლევის თანახმად ადამიანს 5 წამი სჭირდება, მხოლოდ 5 წამი იმისთვის, რათა პირველი შთაბეჭდილება შეექმნას სხვაზე. 5 წამი იმისთვის, რომ სხვას მოაწონოთ, შეაყვაროთ თავი, შეაშინოთ, შეაცბუნოთ. ჯოზეფ მენგელეს კი მხოლოდ 2 წამი სჭირდებოდა იმისათვის, რომ განესაზღვრა, ვინ წავიდოდა გაზის საკანში და ვინ დარჩებოდა სამუშაოდ. როგორც აუშვიცის გადარჩენილები ხვებიან, ყველაზე მძიმე სელექციის პროცესი იყო. მენგელე 14 წლამდე ბავშვებს, ჩვილებს, სუსტ ქალებს, მოხუცებსა და დაავადებულებს შრომისთვის გამოუსადეგად აფასებდა. რაც იმას ნიშნავდა, რომ ისინი მაქსიმუმ 2 საათში ცოცხლები აღარ იქნებოდნენ. ტყვეების ყოველი ნაკადიდან მხოლოდ 20% ახერხებდა მენგელეს ტესტის გავლას. აუშვიცის მთელი კონცეფცია სიცრუეზე იყო დაფუძნებული. მის ტყვეებს უნდა დაეჯერებინათ, რომ პატიოსანი და ბეჯითი შრომის სანაცვლოდ თავისუფლებას მოიპოვებდნენ. და ამიტომაც ამ ბანაკის შემოსასვლელში დემონსტრაციულად არის წარწერა გაკეთებული. შრომა ათავისუფლებს. აუშვიცი ერთი დიდი გამართული ქარხანასავით მუშაობდა. აქ დაახლოებით 6000 ადამიანს კლავდნენ ყოველდღე, კლავდნენ და წვავდნენ. დაუმორჩილებლობა დახვრეტით ისჯებოდა, ქურდობა ჩამოხრჩობით, უდისციპლინობა გაზის საგნით. როგორც გადარჩენილები ყვებიან, მოკლულთა ფერფლი იმდენი გროვდებოდა, რომ გასატანად დიდი სათვირთო მანქანებიც არ ყოფნიდა. ფერფლის ნაწილს ნაცისტები მიმდებარე მიწების განაყოფიერებისთვის იყენებდნენ. ცალკე ტრაგედია შიმშილი და გადაღლა იყო. აუშვიცის მკვიდრებს დღე-ღამეში 17-18 საათი უწევდათ მუშაობა და მხოლოდ 500-600 კალორიის მიღება. ეს ეგრეთ წოდებული გაზის საგანია. აქ ადამიანები შემოდიოდნენ და ვეღარასდროს გადიოდნენ.
ყველაზე საშინელება აქ ის არის, რომ დღემდე ეტყობა კედლებს იმ ადამიანების კვალი, რომლებიც მოტყუებით ჩემ ყავდათ და აღრჩობდნენ. კვალი კედლებზე ნაკაწრების სახით. იმისათვის, რათა დრო არ დაკარგულიყო და შემდეგი ნაკადი შემოსულიყო გაზის საკანში. ბრჭყალებში შხაპის მისაღებად ზონდერკომანდოები, ის ებრაელები, რომლებიც ნაცისტებზე მუშაობდნენ, ცხედრებს თავს მოუყრიდნენ და პირდაპირ აქ კრემატორიუმში ასვენებდნენ. როდესაც აუშვიცის ბირკენაუზე დამატებითი ინფორმაციის მოძიებას ვცდილობდი, წავიკითხე, რომ მთლიანობაში 300 ასეთი ყაზარმა ბარაკი იყო ბანაკის ტერიტორიაზე. ხოლო თითო ყაზარმაში დაახლოებით 800-დან 1000 ადამიანამდე ცხოვრობდა. აი ესე გამოიყურებოდა აუშვიცის მკვიდრთა საცხოვრებელი ადგილი. აუშვიც-ბირკენაუში დანაშაული კაცობრიობის წინააღმდეგ ძალიან ბევრმა ჩაიდინა. მაგრამ გამორჩეულთაგან გამორჩეული დოქტორი ჯოზეფ მენგელე იყო, სიკვდილის სანგელოზი. იგი უტოპიურ, შიზოფრენიულ, პათოლოგიურ კვლევებს ატარებდა. მაგალითად, მას აინტერესებდა გენეტიკური კოდის ცვლილება, ადამიანებისთვის თვალის ფერის შეცვლა, ფეხმძიმე ქალების რეაგირება კონკრეტულ დაავადებებზე, კვლევების სტერილიზაციის შესახებ. მეტნაკლებად წარმოგიდგენიათ ალბათ, რას აკეთებდა ეს კაცი. როდესაც ჯოზეფ მენგელე აქ ბირკენაუში მოდიოდა, თავისი კვლევებისთვის შესაბამის კადრებს ეძებდა. ის 100-120 კვადრატული მეტრი, სადაც ახლა მე ვიმყოფები, ისტორიის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ბნელი, სასტიკი და დაწყევლილი ადგილია. ჩემ უკან ის დახურული შენობა, სადაც ჯოზეფ მენგელე ყველაზე სასტიკ სამედიცინო ექსპერიმენტებს ატარებდა. გვერდით კი კედელი, სადაც ისტორიაში ალბათ ყველაზე მეტი ადამიანი დახვრიტეს. ყველაზე საშინელი ნაწილი მაინც აუშვიც პლაცზე დგომა იყო. ყოველი დამქანცველი დღის შემდეგ თვლა იწყებოდა, რომელიც საათობით გრძელდებოდა. თუ კი ჯგუფს ერთი თვე მაინც დააკლდებოდა, რამდენიმეს იქვეკლავდნენ, ხოლო დანარჩენს მთელი ღამე ტოვებდნენ პლაცზე. ჰოლოკოსტსა და აუშვიცზე არაერთი წიგნი მოგვს საკუთრებული. ყველაზე მეტად მაინც ელი ვისელის ღამე და პრიმო ლევის აუშვიცში გადარჩენა მომეწონა. ორივე გადარჩენილი იმას იხსენებს, რომ ყველაზე მძიმე ღირსების საყრაი. შეიძლება ყველაფერი წაგართოს მძიმეს პირობებში გამყოფა, მაგრამ ადამიანის ტვინისთვის ყველაზე გამანადგურებელი მაინც ღირსების შელახვა. იცით, ერთ-ერთი პირველი რას უკეთებდნენ ნაცისტები აუშვიცის ტყვეებს? თავს ხოტრავდნენ, სახელს ართმევდნენ და მხოლოდ ნომრებით აძლევდნენ ერთმანეთთან ურთიერთობის საშუალებას. ანუ წარმოიდგინეთ მოცემულობა, რომელშიც თქვენი პიროვნების განსაზღვრელ ყველა ელემენტს გიქრობენ. ამ წესის დარღვევა სიკვდილით ისჯებოდა. ერთხელ მე შევხვდი აუშვიც გადარჩენილს და მასთან მეგობრობა მისი სიცოცხლის ბოლომდე გავაგრძელე. ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ძალიან საინტერესო ადამიანებთან მიწევს შეხება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში. მაგრამ ის შეხვედრა ქალბატონ ლარასთან ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი იქნება ჩემს ცხოვრებაში. თავდაპირველად ჩემი ყურადღება იმან მიიპყრო, რომ ის ქალი დეტალურად უყვებოდა თავის თანხმლებ პირებს,
ბანაკის ცხოვრების ყოველდღიურობაზე. როდესაც წვიმდა თავს აქვაფარებდით, როდესაც გსჯიდნენ, იქიდან ვიპარავდით ფოთლებსა და ბალახებს, რათა თავი გამოგვეკვება. ამ ღობესთან ვნახე უკანასკნელად ჩემი ძმა. როგორც თავად თქვა, მან აუშვიც-ბირკენაუში 9 თვე და 23 დღე გაატარა. მისი ოჯახის წევრებისგან ნებართვა ავიღე და 2 კითხვა დაუსვი. როგორ გაუძელით აუშვიც? და მისი პასუხი იყო, როდესაც ყველაფერი წამართვეს, რაც მიყვარდა და რის გამოც ჩემს ცხოვრებას აზრი ჰქონდა, გადარჩენისთვის ერთადერთი გზა დამრჩა. რეაგირების თავისუფლება. შეუზღუდავი ნება მხოლოდ იმის მქონდა, რომ რეაგირება ისე მომეხდინა ყოველდღიურ საშინელებებზე, რომ ჭყვიდან არ შევშლილიყავი, როდესაც მირტყამდნენ, საკუთარ თავს ვარწმუნებდი, რომ ეს გამძლეობის ვარჯიში იყო, როდესაც მაშინ მშილებდნენ, თავს ვაჯერებდი, რომ ეს ნიძლავი იყო, რომელიც უნდა მომეკო. მეორე კითხვა რჩევა იყო, მისი პასუხი კი არასდროს დაიწუწუნა, რადგან ღმერთს ყოველთვის აქვს გამზადებული შენი დახმარების გეგმა. უბრალოდ მიეცი მას ამის საშუალება.